მე-11 საუკუნის ვიწრულს, რომის პაპმა ურბან მეორემ ქრისტიანულ ქვეყნებს ჯვაროსნული ომისკენ მოუწოდა. 1099 წელს ჯვაროსნებმა ახლო აღმოსავლეთში ჩამოაყალიბეს რამდენიმე ქრისტიანული სამეფო. ამ დროისთვის საქართველოს მეფე დავით მეოთხე აღმაშენებელია, რომლის დროსაც საქართველოს ფართო მასშტაბის პოლიტიკური და კულტურული ურთიერთობა ჰქონდა ჩრდილო კავკასიასთან, ძველ რუსეთთან, სომხეთთან, შირვანთან, ბიზანტიასა და განსაკუთრებით ჯვაროსნებთან. როდესაც ჯვაროსნებმა იერუსალიმი დაიკავეს, იქ მყოფი ყველა მართლმადიდებლური ტაძრები ლათინებმა დაისაკუთრეს, გარდა ქართველთა ჯვრის მონასტრისა. ჯვაროსანთა ეს მოქმედება განაპირობა იმ სამხედრო პოლიტიკურმა ურთიერთობამ, რაც ქართველებსა და ჯვაროსნებს შორის იყო. ჯვაროსნები თურმე დიდ სიმდიდრეს სტირავდნენ ქართულ მონასტრებს, რის გამოც ისინი საგანგებოდ მოიხსენიებიან აღაპებში. წყაროებიდან აშკარაა, რომ დავითი მეტად ცნობილი იყო ჯვაროსანთა შორის. იოანე ბატონიშვილის კალმასობაში დაცულია ცნობა, რომ იერუსალიმის მეფე ბალდუინ მეორის გარკვეული კავშირი ჰქონდა დავით აღმაშენებელთან. ისინი საიდუმლოდაც ხვდებოდნენ ერთმანეთს. დავით აღმაშენებელი და მისი დროის საქართველო კასპიის კარის დამცველად და თურქ-სელჩუკთა წინააღმდეგ ბრძოლაში ჯვაროსანთა წინაბურჯად მოიხსენიებოდა. საქართველო ჯვაროსანთათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა. დიდგორის ბრძოლაში ჯვაროსნების მცირე რაზმაც კი მიიღო მონაწილეობა. მომავალში ეს ურთიერთობა რა თქმა უნდა გაგრძელდა, განსაკუთრებით გიორგი მესამის დროს, თუმცა მისი გარდაცვალების შემდეგ თამარმა, ასე რომ ვთქვათ, ნეიტრალური პოზიცია დაიჭირა ჯვაროსნებსა და მაჰმადიანებს შორის. გიორგი მეოთხე კი უშუალოდ აპირებდა მეხუთე ჯვაროსნულ ლაშქრობაში მონაწილეობას, მაგრამ ეს ყველაფერი მონღოლთა თავდასხმებმა ჩაშალეს.